დაბავშვებო. მოგესალმებით ფერადი ამები სტუდიიდან. გასვიდა მარი ისე უილიამ შექსპირის მოგებები. უილიამ შექსპირი ლონდონში მისთვის მოსახერხებელ ადგილას დასახლდა. მისი ბინიდან ორ ნამუშზე იყო ცნობილი თეატრები: ფარდა თეატრი და ვარდი. ის მსახიობად არში მიიღეს და მალევე მოიხვეწა სახელი, როგორც დრამატურგმა და არა როგორც მსახიობმა. მისი პირველი პიესა ჰენრი მეექვსე 1594 წელს დაიდგა ვარჩში და დიდი წარმატებითაც. თვით უილიამსაც ერგო მცირე როლი, რომელიღაც სორდისა. მისმა მეგობარმა რიჩარდ ნორვიჯემ კი მეფე განასახიერა. სპექტაკლი ჩვევით რჩებოდა რეპერტუარში, რადგან მაყურებელი არ აკლდებოდა. არც ღარიბები, რომლებიც თითო პენსად ეზოში მდგარნი უყურებდნენ სპექტაკლს. ერთი სიტყვით ვარც, ხან მაყურებელთა ხარხარი აზანსარებდა, ხან შეძახილები და ხანაც ფუხარე ტაში. ყველაფერი კარგად იყო, სანამ ქალაქს უბედურება არ დაატყდა თავს. ერთ დღეს უილიამმა თავ მახლობელ სახლთან მიხატული წითელი ჯვარი შენიშნა. ესეთი ჯვრები ასობით სახლზე გაჩნდა. ქალაქში ეპიდემია მიფედა, საშინელი ცნეულება, რომელიც რამდენიმე დღეში კლავდა ადამიანს, მალევე მოედო ლონდონის ხალხმრავალ და ბინძურ ქუჩებში. ასეთი ჯვრები ადამიანის საფრთხილებას შიგნით არ შეხვდებოდა. დახურეს თეატრები და დაჭერის გავრცელებისთვის ხელი შეეშალა. მაგრამ ამაოდ, უილიამი და მისი მეგობრები ჩაცვიდნენ საგონებელში. ერთბოლოს რიჩარდ ბარბიჯის რაღაც მოაფიქრა. იქნა დახმარება საუთემპტონის გრაფ ფოვოვილიემ. დიდარია, თუ შენი ნაწერებით მოსვამს. დაგეხმარება. რიჩარდი მართალი გამოდგა, გრაფმა უილიამს ფული გამოუგზავნა და მფარველობასაც დახვირდა. უილიამმა კი მადლობის ნიშნად თავის მფარველს მიუძღვნა ჩინებული პოემა „ვენერა და ადონისი“, სადაც რომაელზეც სიყვარულის სალმეთის ვენერას თავგადასავალი აღწერა. დასრულებისთანავე გრაფმა წმინდა პავლეს ტაძრის მახლობელ სტამბაში დააბეჭდინა. ასე დაისტამბა უილიამის პირველი პიესები. უილიამი გახარებული იყო. სტამბაში მალევე გაიყიდა მისი ნაწერები და მალე მეორე ტირაჟით დაბეჭდეს. შემდეგ მესამეც უილიამი სხვა პიესების წერასაც ჩელოდგა და ისინი გრაფს მიუძღვნა. მალე კი 14 სეკონიანი სამიჯნურო ლექსების წერას ჩაუშტა. საფული ღია შენი ბადალი, ვიწრებს მშვენებით, ეგებს სიმშვიდით, მაისში კვიც რომ მოსხავს ავთარი, მერე ზაფხული ცხელ და ხელმის, ეს კი არის მისი მეთვრამეტე სომეტი. სახელი და წარმატება. თეატრები წელიწადახელის განმავლობაში დახურული იყო. 1594 წლის ერთ საღამოს, როცა უილიამი და მისი მეგობრები დუქანში ისხდნენ, უილ კელპი შევარდა ღრიალი. თეატრებს ხსნიან თეატრებს. უილიამი პიესებს ეკა. დანარჩენები კი სახლებს ეძებდნენ, კოსტიუმებს კერავენ, რეპეტიციებს გეგმავნენ. სამზადისი სიროცე დასრულდა, თეატრი ორი სპექტაკლით გახსნეს. ინგლისის მეფეებს ეხებოდა, ჰენრი მეოთხესა და რიჩარდ მეორეს. ნებისმიერი, თუნდაც წინა საუკუნეების მეფეებზე წერა სარიცხვო საქმე იყო. ამიტომ უილიამმა სხვა თემას დაუწყო ძერნა და იპოვა კიდეც. ეს იყო ვერონელი, მიჯნურების რომეოსა და ჯულიეტას სიყვარულის ტრაგიკული ამბავი. რომეო და ჯულიეტა მაყურებელი აღწერაში მოიყვანა. რამდენიმე თვეში კი დასმა იხილა საფულის ღამის სიზმარი. საფულის ღამის სიზმარს მისი დილი მოწონება ხვდა წილად როგორც რომეოსა და ჯულიეტას. ბავშვებო, დღეს მინდა ძაღლებზე კი ამბობთ. ბავშვებს ძალიან გვეყვარს ცხოველებთან ურთიერთობა, განსაკუთრებით კი ძაღლებთან. ალბათ თქვენც გყავთ, ან გინდათ რომ გყავთ, პატარა და საყვარელი ლეგვი. რამდენსი თამაშებდით ხომ? გაასეირნებდით, აჭმევდით, დააბანდით, გაწვრთნიდით, შეიძლება სკოლამდეც კი მიეცილებინეთ და გაკვეთილების ბოლომდე დაგლოდებოდეთ. შემდეგ სახლში ერთად წახვიდოდით, მაღაზიაშიც წაიყვანდით. რა თქმა უნდა, დედაამის წინააღმდეგია, ხოლო მამა ამ თემაზე საუბარს თავს არიდებს. რას ვიზამთ ბავშვებო, უნდა ვაღიაროთ, რომ ცხოველის ყოლა განსაკუთრებით კორპუსის ბინაში ძალიან რთულია და ბევრ პრობლემასთანაა დაკავშირებული. იქნებოდა ესმე გაიჩინოთ ხფეხა მეგობარი, რადგან თუ რაღაც ძალიან გინდა, მაშინ ის აგისრულდება ხოლმე. ახლა კი გავიგოთ, თუ რამდენი ჯიშის ძაღლი არსებობს ქვეყნად. დედამიწაზე 400-ზე მეტი ჯიშის ძაღლი არსებობს. საქართველოში კი 70-მდე ჯიშის ძაღლია გავრცელებული.
ძაღლი ყოველ მე-16 ოჯახს ყავს. იცით, ძაღლის პირველი გამოსახულება 50,000 წლის წინანდელ პერიოდს უკავშირდება. ჩიხუახუა მსოფლიოში არა მარტო ყველაზე პატარა ჯიშად ითვლება, არამედ ერთ-ერთ ყველაზე უძველეს ჯიშად. მექსიკაში აღმოაჩინეთ 1300 წლის წინანდელი ფრესკები, რომელზეც ჩიხუახუას მსგავსი ძაღლებია გამოსახული. მექსიკაში ამ ძაღლს სხვადასხვა დანიშნულება ჰქონდა. ზოგი მას აღმერთებდა, ზოგიც ჭამდა დელიკატესის მსგავსად. ზოგიც კი მიიჩნევდა, რომ ეს ძაღლი გარდაცვლილ პატრონს საიქიოში სამოთხის გზას მიუთითებდა. ამიტომ ამ ძაღლს გარდაცვლილი პატრონის სხეულთან წვავდნენ. შევა ახლა კი მსურს გაგაცნოთ გადაცემა ფერადი ამბების ახალი წამყვანი სესილი ფუტკარაც. სესილი გთხო შემოდი. ბავშვებო, სესილი ჩვენს გადაცემაში სპეციალურად თბილისიდან ჩამოვიდა. სესილი, როგორ გაიგე ჩვენი გადაცემის შესახებ? ლიზი, გადაცემა ფერადი ამბები მე შემთხვევით YouTube-ში ვნახე, ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე მეც მიმეღო მონაწილეობა. ერთი სული მქონდა, როდის დაიწყებოდა საზაფხულო არ დადეგები, რომ ჩემს ნათლიასთან ფოჩი ჩამოსულიყავი. სესილი, მოუყევი შენ შესახებ ჩვენს ტელემაყურებლებს. მე სესილი ფუტკარაძე ვარ, ცხოვრობ თბილისში, ვარ დედის ერთა, ძალიან მინდა პატარა საყვარელი დაიყოთ. ვსწავლობ 26 საჯარო სკოლაში, ვარ მე-6 კლასის მოსწავლე. სესილი, ვინ გსურს რომ გამოვხვიდე? რა პროფესიას კიდე დაეუფლო? პატარაობაში მსახიობობაზე ვოცნებობდი, ახლა კი მინდა ცნობილი ჟურნალისტი გამოვიდე. რა საგანი გიყვარს ყველაზე მეტად? ქართული ლიტერატურა და რა თქმა უნდა ხელოვნება. რა თემა მოამზადე? ლიზი, დღეს მე მინდა ბავშვებს მუსიკის სასარგებლო თვისებებზე მოყვე. კეთილი, საინტერესო იქნება. შეგიძლია დაიწყო, წარმატებულ ეთერს გისურვებ. მადლობა ლიზი. მუსიკის გამოჯანსაღებელი ეფექტის შესახებ დიდი ხანია ცნობილია. ჯერ კიდევ ეგვიპტესა და საბერძნეთში ექიმები თავიანთ პაციენტებს მუსიკალური ჰანგებით კურნავდნენ და საკმაოდ ცოდნას ფლობდნენ ამაში. ძველი ჩინელი ექიმები თვლიდნენ, რომ მუსიკალური ჰანგებით ყველანაირი დაავადების მკურნალობა შეიძლება. წარმოგიდგენიათ, ექიმები რეცეპტების სახით მუსიკალურ რეცეპტებს წერდნენ და დაავადებებს მუსიკალური რეცეპტებით კურნავდნენ. ძველი ექიმბაშები და ქურუმები თავიანთ პაციენტებს შელოცვებისა და რიტუალების დროს ღიღინებდნენ, რადგან ავითვალი და ჯადოები მოეხსნათ. პირველი სერიოზული გამოკვლევები ორგანიზმზე მუსიკის ზემოქმედების შესახებ მე-19 საუკუნეში ექიმმა ჩაატარა. ბავშვებო, ვაგნერის მუსიკამ ისე კარგად იმოქმედა ავადმყოფებზე, რომ საავადმყოფოებში სპეციალურ კონცერტებსაც კი მართავდნენ. ითვლება, რომ შოპენის, ბეთჰოვენის მოსმენა ეხმარება ადამიანს გაერკვეს საკუთარ პრობლემებში და უკეთ შეიცნოს თავისი თავი. ბავშვებო, გირჩევთ, რომ ყოველ დილით მოუსმინოთ ვივალდის სონატებს, კარგია ასევე შუბერტის სერენადების მოსმენა. ეს თქვენ კახასიაძე დაგაყენებთ. სესილი, მართლაც საინტერესო თემა მოგიმზადებია, ყურადღებით გისმენდი. სესილი, მე შეცრჩევს აუცილებლად გავითვალისწინებ. ბავშვებო, თქვენც გირჩევთ, რომ გაითვალისწინოთ სესილის რჩევები. გამარჯობა ბავშვებო, მე ნინია ქართლიშვილი ვარ. დღეს მე დისნეილენდის შესახებ გიამბობთ. ყველა ბავშვის ოცნებაა დისნეილენდში მოხვედრა. ერთხელ ერთმა კაცმა, სახელად უოლტ დისნეი, თავისი ქალიშვილები გასართობ პარკში წაიყვანა. ატრაქციონებზეც გაერთა, ცხოველებიც ნახეს, მაგრამ პარკი დიდად არ მოეწონა, რადგან იქაურობა ჭუჭყიანი იყო. მაშინ დისნეიმ მოიხედა და თქვა: ჩემი შვილები უკეთეს ადგილას უნდა წამყვან, სადაც უფრო მეტად გაერთობიან. დისნეი ცნობილი იყო თავისი ფილმებით და მультფილმებით, მაგრამ მან პარკის მშენებლობაზე დაიწყო ფიქრი. კარგი.
თავიდან ეს აზრი არავის არ მოსწონდა, მაგრამ დისნეიმ მთელი ფული და ხონება ჩადო მშენებლობაში. პირველივე წელს 5 მილიონამდე ადამიანი მივიდა ახალ აშენებულ პარკში. ყველას ძალიან მოსწონდა პარკი, დისნეი კი გამდიდა. დისნეილენდი კიდევ რამდენიმე ქვეყანაში გაიხსნა და იგი ბავშვების საყვარელი ადგილია. ყველას გისურვებთ დისნეილენდში მოხვედრას. ახლა კი სიტყვას მიას და ანანოს დაუთმო. ნახვამს. დღეს ბავშვებს რას უამბობ? მე დღეს ბავშვებს სოკოებზე ვუამბობ. შენ რას უამბობ? მე ძუძუმწოვრებზე ვუამბობ. ბევრი ახალშობილი ძუძუმწოვარი უსუსურია და მზრუნველობა სჭირდება. ცხოველებს, რომლებსაც შეუძლიათ თავიანთი პატარები ბუდეში უსაფრთხო ადგილას დამალონ, ერთდროულად რამდენიმე ნაშიერი ყავთ. ხოლო ცხოველებს, რომლებსაც ეს არ შეუძლიათ, ერთი ან ორი. ჟირაფის ნაშიერი. ჟირაფი ყოველთვის ერთ ნაშიერს შობს. პატარა ჟირაფი ლომისთვის კარგი საკვებია, ამიტომ დედა მუდმივად დარაჯობს მას. რათა თავდასხმის დროს ეს ძლიერი ფეხებით უწოდებს. მრავალრიცხოვანი შთამომავლობა. თავი ჩვეულებრივ ბაწუწუნას ბადებს. პატარები თბილ სოროში იბადებიან, თუმცა ზოგიერთი მათგანი კატის ან ფულს კლანჭებში ბადებს. ახლა კი მიამბობ, როგორ ასწავლის დედა დათვი თავის ბელებს, საკვების მოპოვებას. თეთრი დათვი თავის ბელებს არქტიკაში ცხოვრებას ასწავლის და საკვების მოპოვებაში ეხმარება. 2-3 წლის შემდეგ ველები დედას ტოვებენ და დამოუკიდებლად იწყებენ ნადირობას. ახლა ჩანთოსნებზე მოგიყვებით. ჩანთოსანი ცხოველები ამ კენგურუს მსგავსად ნაშიერებს დაატარებენ. პატარები ისვენებენ და დედის რძეს მისდმენ. ბავშვებო, მე თქვენ ახლა ჩემ საკვარას კილოზე მოგიყვებით. ყველა ცხოველზე დიდხანს თავის ნაშიერზე სპილოს უმას. პატარები დედასთან თითქმის 10 წელიწადს რჩება. სპილოები ოჯახებად ცხოვრობენ, ამიტომ პატარა პრიყვს არც დეიდების მეთვალყურეობა აქვს. სპილო ჩემი საყვარელი ცხოველიცაა. სპილოები ძალიან საყვარლები არიან. ახლა მე როგორც დაკვირდით, სოკოზე მოგიყვებით. სოკო ცენარის მაგვარი ორგანიზმია. თუმცა ის ვერ გამოიმუშავებს საკვებს. და ცოცხალი ან ერთდროს ცოცხალი მატერიით იკვებება. სოკო მრავალგვარი ფორმისა და ფერის შეიძლება იყოს. ჩვეულებრივი სოკო საკვებადაც გამოიყენება. თუმცა ბევრი სოკო ბავშვებო ფერითაც და ფორმითაც საკვებად ვარგის სოკოს გავს, შეიძლება ძალიან შხამიანი იყოს. სოკოს გამრავლება არც დამჭერება და არც თესლი. სოკჯერ ხელზე ან ყველზე მწვანე ბუსუსები შეიძლება შენიშნოს. ეს სოკოს სახეობაა, რომელიც ობის სახელით ვიცნობ. სოკოს გამრავლება არც დამტვერვით ხდება და არც თესლით. ისინი გამოყოფენ სპორებს, რომლებიც ქარის საშუალებით ვრცელდება და მათგან ახალი სოკოები იზრდება. ანანო სოკოს ადამიანისთვის დიდი სარგებლობა მოაქვს. მაგალითად, სოკოს ერთ-ერთი სახეობისგან საფუასკა პურსა და ლუდს ამზადებენ. ბავშვებო, სოკოებს მედიკამენტის დასამზადებლად იყენებენ. სოკოს საჭმელი 90-ზე მეტი სახეობაა. საჭმელ სოკოთაგან ჩვენში მხოლოდ რამდენიმე სახის სოკოს ვიყენებთ. მე სოკოები მოგიკრეფია? არა, მე სოკოები არ მომიკრეფია, მაგრამ მათ ცნობა ვიცი. მე და დედა ხშირად დავდივართ ნაცნაში სოკოების მისაღებად. ახლა კი სტუდიას თაზოს უთმობთ. მე დღეს
საძე მოგეყვებით საინტერესო ამბავს. საც იმიტომ აქვს ხელები, რომ ადამიანებმა დრო დაინახონ. ხელები ანუ ისრები, საათის ციფერბლატზე სხვადასხვა რიცხვს მიუთითებს. ჩვენ კი შეგვიძლია გავიგოთ, რომელი საათი. საათის ისრები მავთულებისა და რგოლების მეშვეობით დადიან წრეზე. პირველი მექანიკური მაღვიძარა 1787 წელს გამოიგონეს. ახლა კი გიამბობთ, როგორ გვატყობინებს მზე დროს. საათის გამოგონებამდე ადამიანები მზეს იყენებდნენ დროის გასაგებად. მზის საათი ქვის არის და მასზე ციფრებია დახატული. მზის საათის მთავარი ნაწილი ქვის ის არია. მზის სხივის დაცემისას ციფერბლატზე ჩრდილ სტოლებს, რომელსაც მიადგება ჩრდილი, სწორედ ის საათია. იმ დროს ბავშვებო, მაგის საათი ფრანგმა მათემატიკოსმა მე-17 საუკუნის დასაწყისში გამოიგონა. მან თავის ჯიბის საათს თასმა მიამაღლა და მაგაზე შემოიხურა. ინტერვიუს ჩემი მეგობარი ლუკა დაუბრუნდა. ინტერვიუს წარჩინებულ მოსწავლესთან მე დღეს ლუკა ჯაბელია წაუწყვები. დღეს მე სტუმრად მოუწვიე წლის საუკეთესო მოსწავლე ლუკა დარსანია. მოგესალმები ლუკა, მადლობა რომ გადაცემაში გვესტუმრე. გამარჯობა ლუკა. გამარჯობა ბავშვებო. ლუკა ძალიან გამიხარდა რომ ფედად ამბებში დამბადინე. მადლობა მოწვევი. ლუკა, მოდი თავად გაეცანი ჩვენ ტელემაყურებლებს. კეთილი, როგორც ჩემმა მოსახელე ლუკამ გითხრა, მე ვარ ლუკა დალსანია. სწავლობ მესამე საჯარო სკოლაში, ვარ მეორე კლასის მოსწავლე. ჩემი მასწავლებელია ნატალია ნარჩომაშვილი. მე ძალიან მომწონს ჩემი სკოლა. ჩემი მიზანია ვისწავლო და მომავალში ჩემს მიზნებს მივახდილო. ლუკა, წლის საუკეთესო მოსწავლე რომ გახდი, რა ზნობა დაგეუფლა? არ ვიცოდი, ჩემს გვარს თუ გამოაცხადებდი და ნერვიულობდი. რომ გავიგე წლის წარმატებული რომ გახდი, ძალიან გამიხარდა. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის საამაყო. გეთანხმები ლუკა, მართლაც საამაყოა. მე როცა წლის საუკეთესო მოსწავლე გახდი, უცებ დედას დაურეკე და გული გაუხარე. ვინ გსურს რომ გამოხვიდე? ამ ფუთას მინდა რომ პოლიციელი გამოვიდე. დასის პოლიციის ავტომობილები ძალიან მიყვარს. ქუჩაში როცა დავინახავ, სულ თვალს ვაყოლებ. ჩემი საყვარელი ცხოველია ცხოველთა მეფე ლომი. ის ლომი ყველაზე ძლიერია. ის ყველას ელევა. მისი ყველაზე შინია. თუმცა ვეფხვიც მიყვარს. ლუკა, ვეფხვი მეც მიყვარს. მაგ ძალიან მეწინა რომ დიდი ტრაგედია დატრიალდა და ზოოპარკი დააზიანა და ვეფხვი შუმბა ისხვერპლა. ვეფხვი შუმბა მე ნანახი მყავდა. ძალიან საყვარელი იყო, შავ კუდელთან რომ ჩახუტებული ეძინა. ინტერნეტში მყავდა ნანახი, ყველა ცხოველი ძალიან შემეჯდა. განსაკუთრებით დათვი ფანჯარაზე მოწყენილი რომ იდგა. წიგნებს თუ გიტყვი? და თქმა უნდა, თავიდან არ მიყვარდა, დედა მალავდა. შემდეგ ხშირად კითხულობდი, ახლა კი თითქმის ყოველდღე ვკითხულობ. ლუკა, შეხედე აქ როგორი ციხესიმაგრეა. ლუკა, ციხესიმაგრეზე ახლა ხან სწავიკითხე. გავიგე რომ მართონია შიდა ეზო. ეზო სირგული, მთელი კედლები. შიგი კი პატარა სახლები იყო აშენებული და ბაღიც იყო გაშენებული. მე 2 წლიდან ვაკვდავებდი სპაიდერმენის კოლექციას. ყველაფერს ყიდულობდი, რასაც სპაიდერმენი ეხატა და დედა მეუბნებოდა, თურმე ამ სათამაშოებს კარგად ვუმბიდი. ლუკა, შენ ისი კოლექცია გახსნა? ლუკა, მე დიდი ხანია რკინის მანქანებს ვაგროვებ და 63 მანქანა მყავს. რა მაგარია, საინტერესო იქნება მათი დათვალიერება. მოდი და დაგათვალიერებია. რა პრობლემა? აუცილებლად გესტუმრე. ბავშვებო, ფერადი ამბები დასასრულს მივაახლოვდა.
შეგიძლიათ ჩვენი გადაცემა YouTube-დან ნახოთ. ლუკა, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ გვესტუმრე. შანთან საუბარი საინტერესო იყო. ჩემთვისაც საინტერესო იყო. მადლობა, რომ მომიწვი. ბავშვებო, გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. ნახვამდის, ბავშვებო.